შალვა პაპუაშვილმა პარლამენტის ბიუროს სხდომა გამართა. მაშინ ამის წინ დღეს 10 მარტი არის, თქვენ იცით რომ საქართველოს პარლამენტის თან არსებული ორი დაწესებულება, ჰერალდიკის არა, უბრალოდ თამბაქოს კონტროლზე ვკითხულობ. მაშინ იმაზე ვიტყვი, კარგი, ხან დავიწყე. ჰერალდიკის სახელმწიფო საბჭო ჩამოყალიბდა როგორც საჯარო სამართლის იურიდიული პირი ჩვენს მიერ მიღებული ცვლილებებით და იმოქმედებს მთავრობის პრემიერ-მინისტრის კოორდინაციის ქვეშ, ასევე საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა ასევე ჩამოყალიბდა დღეიდან უკვე არსებობს როგორც საჯარო სამართლის იურიდიული პირი, ილია ჭავჭავაძის სახელობის საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკა და კულტურის სამინისტროს ეგიდით იმუშავებს. ჩვენ მალე ვიტყვი, რომ წლების განმავლობაში ეს ორი ორგანიზაცია, როგორც ეროვნული ბიბლიოთეკა, ისე ჰერალდიკის სახელმწიფო საბჭო იყო პარლამენტთან არსებული დაწესებულება. ნაყოფიერად მუშაობდით, მინდა მადლობა გადავუხადო მათ ხელმძღვანელობას, მათ თანამშრომლებს, რომლებიც წლების განმავლობაში პარლამენტის ნაწილი იყვნენ. მათ შორის ჩემთვისაც მნიშვნელოვანი იყო მათთვის ხელშეწყობა ეროვნული ბიბლიოთეკის ორივე შემთხვევაში იმ 3 წლის განმავლობაში, რაც მე პარლამენტის თავმჯდომარე ვარ, ყველგან ბიუჯეტი გაიზარდა, ეროვნული ბიბლიოთეკის ბიუჯეტი თუ არ ვცდები 10 მილიონამდე, 25 მილიონამდე გაიზარდა, თუ სწორედ მახსოვს. ანუ მნიშვნელოვანი ზრდა იყო. მათ შორის ინფრასტრუქტურა სერიოზულად გაუმჯობესდა, სპეციალური სისტემები ვენტილაციის დაყენდა და სპეციალური კორპუსები, ასე ვთქვათ, გარემონტდა იმისთვის, რომ წიგნსაცავი შესაბამისად ფუნქციონირებდეს ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის რარიტეტული წიგნების შეძენა, მათ შორის ქართული ძველი გამოცემების მიგნება და შეძენა. ბევრ საკითხთან დაკავშირებით ძალიან წარმატებული და ჩემთვისაც სასიამოვნო იყო ამ სფეროში ჩართულობა, ისევე როგორც ჰერალდიკის საკითხებში ჩართულობა და ორივე დაწესებულებას ვუსურვებ წარმატებას. ახლა უკვე ისინი აქვთ განსაკუთრებული სტატუსი, ამაღლებული სტატუსი, როგორც საჯარო სამართლის იურიდიული პირისა, დამოუკიდებელი იურიდიული სტატუსი აქვთ. ეს ახალ შესაძლებლობებს აჩენს ორივე ორგანიზაციისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ამ აქედან გამომდინარე ახალი პერსპექტივების შესაძლებლობები და ახალი მიღწევები ექნება ორივე დაწესებულებას. რაც შეეხება შემდეგ კანონს თამბაქოს კონტროლთან დაკავშირებით, აქ არ ვიცი ინიციატორები ბატონ შოთა. თამბაქოს ნაწილში საქმე ეხება ვადის გადაწევას, ლიცენზირების ნაწილში იყო შევიდა ძალაში და პროცედურები არ არის ჯერ დადგენილი ზუსტად და გვთხოვეს, რომ შესაბამისად ვადის გადაწევა წლის ბოლომდე, რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ გასწორდეს. აი რა გავლენას მოახდენს თქვა ეს ან ბიუჯეტზე ან რაღაც საერთოდ რა ხდება, აი კარგად არ მესმის და. წარმოება არსებობს, ამ წარმოებაზე არავითარი ცვლილებები არ არის, უბრალოდ რომ ერთი წარმოებაა სულ და ლიცენზია რო უნდა აეღოთ და ვერ იღებს ლიცენზიას გამომდინარე იქიდან, რომ პროცედურულად დადგენილი არ არის როგორ უნდა განხორციელდეს. კი ბატონო, აქ და უფრო დეტალურად მოგაწოდებთ ინფორმაციას. კი ბატონო. დარგობრივი ეკონომიკა, წამყვანი ჯანმრთელობის და სოციალურ საკითხთა სავალდებულო გამარტივებული წესით განხილვის მოთხოვნაა და გთხოვთ ამაზე მიიღოთ გადაწყვეტილება მთავარი რიგის ცვლილებებიდან გამომდინარე. კი ბატონო, გამარტივებული წესით არის და გთხოვთ ამაზე გადაწყვეტილებას. მადლობა. შემდეგი კანონის პროექტი ელექტრონული კომუნიკაციის შესახებ კანონის ცვლილებასთან დაკავშირებით. დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტში. კი ბატონო, შემდეგი პარლამენტის რეგლამენტის ცვლილება. საპროცედურო საკითხთა კომიტეტს აქვს დაჩქარებული მოთხოვნა და გთხოვთ იქ შედათ აღნიშვნას. აქაც დაჩქარებულზე გთხოვთ მხარდაჭერას, მადლობა. მეწამეთა შესახებ კანონის ცვლილება. დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტს აქაც გამარტივებულია თარიღის კორექტირება და გთხოვთ კი ბატონო, გთხოვთ აქაც მხარდაჭერას, მადლობა. სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილება. იურიდიული წამყვანი ადამიანის უფლებათა და ჯანდაცვის კომიტეტი სავალდებულო დასკვნისთვის. კი ბატონო, შემდეგი ადმინისტრაციულ სამართალდამღობათა კოდექსში ცვლილება. იურიდიული წამყვანი დარგობრივი და საფინანსო საბიუჯეტო სავალდებულო დასკვნისთვის დაჩქარებული წესით განხილვაა მოთხოვნილი და გთხოვთ ამაზეც მიიღოთ კი ბატონო, შემდეგი საქართველოს აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკს შორის სასაზღვრო შეთანხმების შესახებ. თბილისის მეტროს მოდერნიზაციასთან დაკავშირებით. საფინანსო საბიუჯეტო წამყვანი დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის და საგარეო ურთიერთობათა სავალდებულო დასკვნისთვის. კი ბატონო, და საქართველოსა და ევროპის საინვესტიციო ბანკს შორის ფინანსური ხელშეკრულების საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის წამყვანი საგარეო ურთიერთობათა და ჯანმრთელობის დაცვის სავალდებულო დასკვნისთვის. კი ბატონო, რაც შეეხება საორგანიზაციო საკითხებს, გვაქვს თავდაცვა კომიტეტის ანგარიში 2024 წლის საქმიანობის ანგარიში. შემდეგი საკითხი არის ქართული ოცნების ფრაქციის მომართვა გიორგი ბარვენაშვილის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში გაწევრიანების შესახებ. შემდეგი დიასპორის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილედ გოჩა ენუქიძის არჩევასთან დაკავშირებით ინფორმაცია. ასევე ცნობად ვიღებთ საპროცედურო საკითხთა წესების კომიტეტის მიერ წარმოდგენილ ანგარიშს ვიზიტთან დაკავშირებით. ასევე ინფორმაცია ბრიუსელში ხელმოწერილი საქართველოს მთავრობისა და ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციას შორის გაცვლილი კლასიფიცირებული ინფორმაციის დაცვის შესახებ შეთანხმების ძალაში შესვლასთან დაკავშირებით ინფორმაცია. შემდეგი გახლავთ საქართველოს მოქალაქის საკანონმდებლო წინადადება, რომელიც უკავშირდება ქონების გადასახადებს და გადაეცემა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს. ასევე საკანონმდებლო წინადადება სახელმწიფო კომპენსაციისა და აკადემიური სტიპენდიების შესახებ კანონშეწოდებასთან დაკავშირებით გადაეცემა ჯანდაცვის კომიტეტს. ასევე საკანონმდებლო წინადადება საერთო სასამართლოებთან დაკავშირებით გადაეცემა იურიდიულ საკითხთა კომიტეტს და არის ასევე პეტიცია 300 მოქალაქის, რომელიც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციიდან გამოსვლის მოთხოვნის შესახებ ხელმოწერის ნამდვილობისთვის გადაეცემა საპროცედურო საკითხთა კომიტეტს და ბოლო საკითხი გახლავთ ინფორმაცია ლობისტის მხრიდან გაწეულ ხარჯებთან დაკავშირებით. ესეთი ინფორმაცია. სხვა საკითხები თუ არ არის, ბიუროს სხდომა.